ჩილი საქართველო არ ჩერდება და ქართულ მომხმარებელს უახლეს მოდელებს თავაზობს ბრენდი, რომელმაც ოპერირება 2023 წლის სექტემბრიდან დაიწყო საქართველოში, კიდევ ერთ სიახლეს ანონსებს, რომელიც ჩილი M Grand-ს უკავშირდება. ბრენდის აღნიშნული მოდელი უკვე საქართველოშია და მის შესახებ მე დეტალს გიორგი შაკარაშვილთან მოვიკითხავთ, რომელიც ჩილი საქართველოს კომერციული დირექტორია. გიორგი, დილამშობის, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში, სანამ ჩილის ამბებს მოვიკითხავდე, მიმდინარე რა ხდება და რა გეგმებია M Grand-ზე, ვისაუბროთ, რომელიც ახალი მოდელია ჩილის სამოდელო რიგში ამ შემთხვევაში საქართველოში, რა მახასიათებლები გამოირჩევა და რატომ გადაწყვიტეთ მის შემოყვანა ქართულ ბაზარზე? მოგესალმები, ბექა კიდევ ერთხელ მიმესალმები მაყურებელს. ჩილიემ გრანდი არის C და B სეგმენტ შორის არსებული სედანი. მოგეხსენებათ, ჩვენ პერიოდულად ვაწარმოებთ ბაზრის კვლევას და ძირითადად საქართველოს ბაზარს ვიკვლევთ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩილის მოდელებმა ყველამ გამოიწვია სიმპათია და ძირითადად SUV-ები ყავდა ჩვენ საშუალოდ დიდი ზომის, ვეცადეთ სედანის წარმოდგენა მომხმარებლისთვის და გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ბაზარზე სედანი ის მოთხოვნას ზოგადად იკლებს, ასე თქვა, საცალო და ფიზიკური პირებისგან, კი, უფრო SUV-სკენ არის ზრდა, როგორც საქართველოს შეზე მსოფლიო გლობალურად ცეა. ვეცადეთ ისეთ სედანი წარმოგვიდგინა, რომელიც, ასე თქვა, კომპანიებს, კერძო კომპანიებს, სახელმწიფო ორგანიზაციებს და სექტორებს დააინტერესებდა, რადგანაც ამ სეგმენტში და ამ საფასო კატეგორიაში ძალიან დიდი კონკურენცია და მოთხოვნა ყოველწლიურად უფრო იზრდება, განსხვავებით ფიზიკური პირებისა. ამიტომ გადავწყვიტეთ M Grand-ის შემოგვეყანა, რომელიც არის ძალიან ბიუჯეტური მოდელი, ჯილის სედანი და აქვს ძალიან ბევრი ფუნქცია. ანუ ფასთა იდეალური სინთეზი ფასთა მახასიათებლების და სპეციფიკაციების შეზავება. ექსტერიერი საკმაოდ გამორჩეული აქვს, ფოტოშოპის ახლა კადრებიც გადის ჩვენს ზურგს უკან და ინტერიერიც საკმაოდ დახვეწილია. მოდი მახასიათებლებზე ვისაუბროთ. ის არ არის ელექტრო, შიგაწვის რავენ ავტომობილია და რა მახასიათებლები გამოარჩევს მას? ჩილიემ გრანდს აქვს ძალიან ბევრი კომპლექტაცია. ვეცადეთ, რომ ყველა წამოგვეყვანა და დაახლოებით 4 კომპლექტაცია იქნება წარმოდგენილი საქართველოს ბაზარზე. ხას გაუსვა იმასაც, რომ მხოლოდ ბენზინის ძრავები იქნება 1.5 აღჭურვილი ატმოსფერული ძრავი, რომელიც არის ძალიან ეკონომიური და აქვს როგორც მექანიკური გადაცემათა ყოლოფი, ასევე ავტომატური. და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩილიემ გრანდს ექნება ოფიციალური გარანტია და არ იქნება, ასე ვთქვათ, ჩინეთის ბაზრისთვის განკუთვნილი ვერსია, იქნება მხოლოდ ევროპული ბაზრისთვის, ასე ვთქვათ, ინგლისური მენიუ და სხვადასხვა ენა. არის თუ რა საქართველოში ანუ მომხმარებელმა შეუძლია თუ არა ამ ტესტ დრაივის სარგებლობა ან შეძენა პირდაპირ M Grand-ის ინტერესებში? M Grand-ი უკვე სტოკში ყავს, ადგილზეა ყველა ის კომპლექტაცია, რომელიც ახსენე და ტესტ დრაივზე წარმოდგენილია ავტომატურიც და მექანიკური გადაცემათა ყოველთვის, ყველა შეუძლია გამოცდა. მოდი ახსენოთ სპეციფიკაციებიც, ვახსენეთ, რომ ფასთან შედარებით მის სპეციფიკაციები გამორჩეულად კარგია, უსაფრთხოების სისტემები ამ შემთხვევაში და მძღოლის დამხმარე ფუნქციები რა შედის ასე კომპლექტაციებში? რა კი, მსგავსად Coolray-ის, Tugela-ს და სხვა მოდელების, რომელზეც ჩვენ უკვე არაერთხელ ვისაუბრეთ, M Grand-ის ასე არის დალაგებული, რომ საწყის კომპლექტაციიდან მაღლისკენ იზრდება და ემატება ფუნქციები. მაღალ კომპლექტაციაში წარმოდგენილია, ანუ როგორც უკან ახედვის კამერა, პარკინგ სენსორები და უსაფრთხოების სისტემები, მსგავსად Coolray-ის, როგორც აღვნიშნე. საწყის კომპლექტაციაზეც, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების მინიმალური ფუნქციები ყოველფერი აქვს, აქვს ხუთვარსკვლავიანი აზიური NCAP სერტიფიკატი, ხოლო ადაპტური კრუიზი, შეჯახებით საწინააღმდეგო და მსგავსი ფუნქციები, რასაც ვახსენებთ, ხოლო მაღალ კომპლექტაციაში შეხვდება. თავის სალონი და მწვას რაც შეეხება ქალაქგარეთ, როგორც ცოტა 4-2-ა, შერეული 5-8 არის, ისი საწყის ძალიან ეკონომიურია, კი, ატმოსფერული ძრავია, ტურბოც არ აქვს. 22 წხენი. კი, 22 წხენის ძალით 1.5 4-ცილინდრიანი ძრავა. ჩვენი ეს არ არის ერთადერთი სიახლე, ეს ყველაზე ახალი, რა ჯილი საქართველოს მას თქვათ, მის სტოკში ახალი მოდელი შემოიყვანა, მაგრამ კიდე ერთი ფლაგმანი ყავს ჯილისი, ეს არის მონჯარო. როგორ მიმდინარეობს მონჯაროს ქართულ ბაზარზე ადაპტირების პროცესი, გაყიდვების ნაწილი და ინტერესი როგორია მონჯაროს მიმართ? მონჯაროს მიმართ ინტერესი ყოველთვის ძალიან მაღალი იყო. ჩვენი გახსნის დღიდან პირველი მოდელი, რომელსაც მომხმარებელი კითხულობდა, იყო მონჯარო. იმ ხალხმაც კი, ვინც ჯილის შესახებ ძალიან ცოტა იცოდა, ასე ვთქვათ, მხოლოდ მონჯარო იცოდა. პირველი მოდელი, მონჯარო, ეს არის ჯილის ფლაგმანი. ამიტომ ჩვენც ვეცადეთ, რომ მონჯარო ცოტა უფრო შედარებით მალე შემოგვეყანა და უკვე ერთი თვეა მონჯაროს გაყიდვები დავიწყეთ. გაყიდვები ძალიან კარგად მიდის, ტესტ დრაივზე ყავს წარმოდგენილი ორი სხვადასხვა ფუნქცია, ყოველდღიურად შემოდის მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ტესტ დრაივის და მომხმარებელს უკვე შეუძლია როგორც საშუალო, ასევე მაღალი კომპლექტაცია შეიძინოს გამოსვლა. ანუ აქაც არჩევანი არის, ხო? არჩევანი არის. რატომ არის ეს მოდელი ფლაგმანი? რატომ იყიდება მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, განსხვავებით სხვა მოდელებისა? იმიტომ რომ ყველა ბაზარი
თავის სპეციფიკით გამოირჩევა, ცხადია და cool race ზოგი ბაზარი, ასე ვთქვათ, უფრო პოზიტიურად დახვდა და მეტი იყიდება, ზოგან უფრო ნაკლები, მაგრამ მონჯაროს გაყიდვები, ასე ვთქვათ, დინამიურად ასე თავიდან იზრდება, კი, იმიტომ რომ ძალიან კარგი 4-4-ზე სისტემა აქვს, ძალიან დიდი წევადობა აქვს, კომფორტულია ქალაქშიც, ქალაქგარეთაც ძალიან კარგია და კარგი ხმისიზოლაცია აქვს და საოჯახოდ საერთოდ მისწრება არის. ხო, დიდი ზომის SUV-ა, რომელიც ჯილის ფლაგმანია, როგორც ვახსენეთ, ყველაზე ცნობილი მოდელი ჯილის ყავსი. თუმცა cool race დიდი ბუმი გამოიწვია დასაწყისში საქართველოს ბაზარზე. კი ბატონო. გეგმები რა არის 2024-ში? 2024 წელს ვაპირებთ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მოდელი წარმოადგინოთ. ამ წუთას დაახლოებით 6 მოდელი გვაქვს წარმოადგენილი, სხვადასხვა მოდელი, სხვადასხვა ძრავებით, როგორც ელექტრო, ასევე ბენზინი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოდელი, რომლის პრეზენტაციაც მიმდინარე წელს იყო სოფლიო ბაზარზე, იქნება ჯილი ატლასი, ახალი მოდელი. ატლასი უკვე დაახლოებით მე-5 წელია გამოდის სოფლიო ბაზარზე, მაგრამ ეს იქნება სრულიად ახალ პლატფორმაზე, იგივე ძრავზე იქნება, რასაც ჯილი ტუგელა, იგივე კოლოფსე და 4-4 სისტემაც იგივე იქნება, როგორც ტუგელას, მაგრამ ვიზუალურად არის გაცილებით დახვეწილი. აი ძალიან მეორე ზომებში იდეაში იგივეა, უბრალოდ კუპის ფორმა არ ექნება, მაგრამ უფრო დიდი მოთხონა ვიდრე ტუგელაზე იყო, ასე თქვა სტატისტიკაზე დაყნომით თუ იმსჯელებთ, იმიტომ რომ ძალიან დახვეწილია როგორც წინა მხარე, ასევე უკანა მხარე და ინტერიერი, რადგან თუმცა მემკვიდრე არ არის, ხო? მემკვიდრე არ არის, თუმცა ვფიქრობ, რომ ჩამნაცვლებელი იქნება, რადგან ზუსტად იგივე ფუნქციები აქვს, ერთ-ერთი სხვაობა ის არის, რომ კუპე სტილი არ არის, თუმცა უფრო დიდი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, სტანდარტულ SUV-ზეა და არა კუპეზე. კი ბატონო, მადლობა. წარმატებები მინდა უსურო ჯილი საქართველოს, საინტერესო მოდელებს ველოდებით ქართულ ბაზარზე. იმედია, რომ ისე ბოლოს მაინც კითხავ ელექტრო და შიგაწვის ძრავის ნაწილში მოთხოვნა როგორ არის გადანაწილებული? იცით, სიმართლე რომ ვთქვათ, ბენზინის ძრავზე მოთხოვნა არ დავარტნილა და ძალიან აქტიურად შემოდის მოთხოვნები. ელექტრომანქანებსაც რა თქმა უნდა თავის, ასე ვთქვათ, ყიდველი ყავს ელექტრომობილებსაც. ანუ მეტი მოთხოვნა ჯერ მეტი მოთხოვნა ბენზინის ძრავებზე გვაქვს. ბენზინის ძრავებს უფრო საცალო პირებზე კარგად, ასე ვთქვათ, რეალიზაციას ვახდენთ, ხოლო ელექტრომობილები ყავს ჩვენც უფრო კომერციული თვალსაზრისით, ასე პიკაპები და შედარებით პატარა ზომის. მადლობა გიორგი შაქარაშვილს სტუმრობისთვის BMG Autos Center-ში, ჯილი საქართველოს კიდევ ერთხელ წარმატებები. მადლობა თქვენ რომ ვიყურებ. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.